გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტი, ტელეკომპანია გურიის ეთერში, სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. პარლამენტში 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი განიხილება. რა პრიორიტეტები არის დასახელებული და როგორ გადანაწილდა სახელმწიფო ფინანსები? ამაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან. ჩოხატაურის მაჟორიტარ დეპუტატთან, ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ კორნელი კუკულავასთან, მოგესალმებით ბატონო კორნელი. მოგესალმებით. და ფრაქცია ძლიერი საქართველოს წევრთან ბატონ ნუგზარ ერგემლიძესთან. მოგესალმებით ბატონ ნუგზარ. გამარჯობთ. ტრადიციულად კითხვები ჩვენი სტუმრების მიერ არის შედგენილი და პასუხებისთვის მათ ექნებათ 25 წამი, ასევე 25 წამი გაქვთ იმისთვის, რომ თქვენი პოზიციები გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონო კორნელი, გისმენთ. 2012 წლის პროგრამული სახელმწიფო ბიუჯეტი სრულად ასახავს ჩვენს ქვეყანაში როგორც საპენსიო რეფორმას, ისე განათლების, სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურის ყველა იმ სფეროს განვითარებას, რომელიც ესაჭიროება ჩვენ საზოგადოებას და იგი მთლიანად არის ორიენტირებული ადამიანთა დასაქმებასა და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურ განვითარებასთან. დიდი მადლობა ბატონ კორნელი. ბატონ ნუგზარ, თქვენი 25 წამი გისმენთ. მე ვფიქრობ, რომ არის საკითხები, რომლებიც შეიძლებოდა უფრო კარგად, უფრო მკვეთრად და ნათლად გაშუქებულიყო ჩვენს ახალ ბიუჯეტში. დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავიდეთ. ბატონ კორნელი, კონკრეტულად თქვენი რაიონისთვის 2012 წლის ბიუჯეტი არის თუ არა გასული წლის ბიუჯეტზე უკეთესი? რა თქმა უნდა, და იქ მთლიანად არის პირველ რიგში შემოსულობების ზრდა, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიღებული ტრანსფერებთან პარალელურად მნიშვნელოვან ეკონომიკურ პროექტებს აბსოლუტურად ყველა სფეროში წესვლით ითვალისწინებს, რაც ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ამომრჩევლების კეთილდღეობის გაუმჯობესებას ემსახურება. ბატონ ნუგზარ, თქვენ კითხვა 2012 წლის ბიუჯეტის პარამეტრების გათვალისწინებით ეკონომიკური თუ ინფრასტრუქტურული პროგრამების განხორციელება არის თუ არა ასევე ადამიანთა დასაქმებაზე ზრუნვა? მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს სხვა რეგიონებთან შედარებით გურიის მდგომარეობა მეჩვენება, მე ასე შეიძლება ვცდები, ეს მოსახლეობისათვის უფრო თვალსაჩინოა, მაინც შედარებით ნაკლებ, ასე ვთქვათ, ნაკლები ტემპებით ვითარდება ეს რეგიონი. ბატონ კორნელი, გათვალისწინებული იქნა თუ არა თქვენი როგორც მაჟორიტარი დეპუტატის წინადადებები სახელმწიფო ბიუჯეტის შედგენისას? ჩვენი როგორც ერთიანი მთლიანი გუნდი სახელმწიფო ბიუჯეტის შემუშავების პირველი ეტაპს წარმოადგენდა როგორც მუნიციპალურ დონეზე, ასევე სამხარეო მოწყობის დონეზე და შესაბამისად ცენტრალურ დონეზე ბიუჯეტების ყველა პარამეტრების წინასწარი განხილვა მოსახლეობასა, ყველა სამსახურებთან ერთად და იგი თავისთავად ცხადია მაქსიმალურად პროექტს ასახავს სახელმწიფო ბიუჯეტში. მადლობა. ბატონ ნუგზარ, ბიუჯეტის მოცულობის დინამიკური ზრდაა, საბიუჯეტო დეფიციტის შემცირება, საგადასახადო შემოსავლებისა და მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა. ნიშნავს თუ არა ქვეყნის ეკონომიკის მდგრადობასა და მის სტაბილურ განვითარებას? სტაბილურობას ნამდვილად ნიშნავს, მაგრამ სტაბილურია ჩემის აზრით ასევე ის ვაკუუმი შრომითი სამუშაო ადგილებისა, სტაბილურია შემოსავლების ნაკლებობა მოსახლეობაში და სხვადასხვა პრობლემები, მაგალითად ჯანმრთელობის დაცვის საკითხი, ესეც სტაბილურია. ამიტომ გთხოვთ ესეც გათვალისწინებული იქნას. დიდი მადლობა. ბატონ კორნელი, პარლამენტში ყოველწლიურად მკურნალობის დაფინანსების თხოვნით კიბოთი დაავადებული მრავალი ადამიანის განცხადება შემოდის. მიგაჩნია თუ არა, რომ სიგარეტის ბიზნესიდან შემოსული მოგების ნაწილი ამ ამნეჩვევი დაავადებულთა მკურნალობის ფონდში უნდა ბრუნდებოდეს? კარგი წინადადება და ჩვენ როგორც ყოველთვის მზადა ვართ ოპონენტთან მხრიდან შემოსული წინადადები განვიხილოთ ერთობლივად და მისაღები გავითვალისწინოთ მომავალ ბიუჯეტში. მადლობა. ბატონ ნუგზარ, ბოლო კითხვა სოფლის მეურნეობის პროგრამებზე გამოყოფილი 65 მილიონი ლარის გარდა დონორი ორგანიზაციების თანხები იხარჯება, რაც მუნიციპალური და რეგიონალური განვითარების, სოფლის დახმარებისა და სხვა პროგრამებს ხმარდება. არის თუ არა ყოველივე ეს სოფლის მეურნეობის დარგის განვითარების ხელშეწყობა? ხელშეწყობა უდაოდ არის, ოღონდ არ მინდა გავმეორდე, მაგრამ მინდა ისევ დავძინო, რომ ეს ხელშეწყობა და მინდა ისეთი სისტემა მუშაობდეს, რომ გლეხი კაცი იქეთ უწყობდეს ხელს სახელმწიფოს, იქეთ იყოს დამხმარე საზოგადოებისა, ქალაქისა თუ სხვა სახელმწიფოსიც კი, სადაც გაჭირება. ანუ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, კეთილი სურვილია. დიდი მადლობა და ახლა კიდევ 25 წამი გაქვთ იმისთვის, რომ შეაჯამოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. ბატონო კორნელი, გისმენთ.
საქართველოს მთავრობის ქვეყნის განვითარების 10 პუნქტიანი გეგმის შესაბამისად კიდევ უფრო გაიზრდება შემოსულობები, კიდევ უფრო გაიზრდება დაფინანსება ყველა იმ სფეროებზე, რომელიც ასე აინტერესებს ჩვენ სამომრჩევლებს, რაც წინაპირობა როგორც მოსახლეობის დასაქმების, ისე ჩვენი ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ბატონო ნუგზარ გისმენთ. მე ვფიქრობ, რომ მადლობელი ვარ ბატონი კორნელის, რომ მან მოიწონა ჩემი იდეა იმის შესახებ, რომ ზოგადად მაგალითად ხელოვნების დარგში, კურნალობის, ჯანმრთელობის დაცვის სფეროში შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, ლოკალური და უფრო საქმიანი მიდგომა ამა თუ იმ დარგის მიხედვით ბიუჯეტიდან. მადლობთ ამისათვის და ნამდვილად უნდა ვიმუშაოთ კიდე ისი დახვეწისათვის. დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ, ბატონო კორნელი, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს, მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.